პირველ რიგში მინდა გამოვეხმაურო ეკამ, რაც თქვა, თქვენ ახსენეთ, რომ უკვე დაიწყო საუბრები იმაზე, რომ შესაძლოა პუტინის ლიკვიდაცია იყოს ერთ-ერთი გამოსავალი. მე მგონი არ არსებობს სამსოფლიოში ადამიანი, რომელიც ამას არ მიესალმება თავის სხვა მსოფლიოში ყოველ შემთხვევაში, თუმცა სამწუხაროდ ვთქვი, რომ ეს არ იქნებოდა გამოსავალი და არ იქნებოდა აი იმ დიდი პრობლემის დასასრული, რომელსაც ჩვენ უყურებთ. შეიძლება რაღაც მყისიერი შედეგი მოიტანოს, მაგრამ აი ბატონმა გიგიმაც ახსენა, პუტინმა შეძლო ის, რომ ჯერ ერთი რუსული იმპერიული მენტალიტეტი ისედაც არ დაანგრეულა და მეორე მან შეძლო ის, რომ 20 წლის განმავლობაში ეს ხალხი დააზომბა. მისი მთავარი იარაღი არის არა ატომური იარაღი, არამედ ის პროპაგანდისტული მანქანა, რომლითაც მან შექმნა რაღაც 140 მილიონიანი ზომბების, რომელიც მუშაობს არა მარტო რუსეთში, სხვადასხვა და ზომბების არმია. ჩვენ ხედავთ, რომ მეორე მსოფლიო ომის არ იყოს, რომ მეორე მსოფლიო ომის არ იყოს იქ რაღაც რუსეთისთვის, პრეზიდენტისთვის, ანუ ძალიან პირდაპირი ანალოგიებია, უბრალოდ იქ შავ-თეთრი კადრები გვაქვს ნანახი და აქ ფერადა თუ ყურებთ, მაგრამ რახან მეორე მსოფლიო ომის ანალოგია ვახსენეთ, ჩემი ღმართმენით და თქვენ კითხვას დაუბრუნდები, რისი იმედი შეიძლება ჰქონდეს პუტინს? ხოდ იმისი, რომ ის როგორ ავთქვა, აი რაღაცნაირად დააგდებს, სულ აი ქუჩურად რო ვთქვა, დუხით დააგდებს დასავლეთს. ის დააშინებს ვაბანკზე, უკვე წასულია, უკვე წასულია ვაბანკზე და მხოლოდ იმისი, რომ დაუშვათ დასავლეთი, რასაც აქამდე აკეთებდა დასავლეთი, რომ ის გაუფრთხილდებოდა თავის კომფორტს, უსაფრთხოებას, შეძლებდა გვერდზე გახედვას, მაგრამ მისმა საქციელმა ეს შეუძლებელი გახადა. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ გავიხსენო ბორის ჯონსონის ლამის ყოველდღიური გაფრთხილება. ის ამბობს, რომ როცა ცეცხლი შეწყდება და ეს აუცილებლად მოხდება რაღაც ეტაპზე, ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება არ დაუშვათ რუსეთთან ცოცავი ნორმალიზაცია. ეს ნიშნავს იმას, რომ დასავლეთმა თავისუფალმა სამყარომ უნდა დაუსვას, და მე მგონი თითქმის დასმულია ეს დიაგნოზი, რომ ამ ფორმაციის რუსეთთან, პუტინით თუ პუტინის გარეშე, თანაცხოვრება, თანაარსებობა შეუძლებელია. მკითხავთ ალბათ, გამოსავალი რა არის? გამოსავალი ის არის, რომ რუსეთი ბოლომდე უნდა დაინგრეს. ანუ როგორც საბჭოთა კავშირი დაინგრა, რუსეთის ფედერაცია რაც დარჩა, ეს არის იმპერია, ასევე იმპერიაა, რომელიც ბოლომდე არ დაშლილა, ხო? დასავლეთმა ხელი უნდა შეუწყოს იმათ, რომ თათრეთი იქნება ეს, ბაშკირეთი იქნება, ბალყარეთი, ჩეჩნეთი, დარწმუნებული ვარ, კალინგრადში ხე 100% რუსები ცხოვრობენ, დარწმუნებული ვარ, ისინი თვითონ მისცემენ ხმას გერმანიაში და გერმანიაში ამ ტერიტორიის დაბრუნებას, იმის შემკურე თუ რა შეთავაზამათ რუსეთმა. შესაბამისად, ეს უნდა იყოს თავარი ამოცანა თავისუფალი სამყაროსი და ამ პირობებში უკვე საქართველოს ხელისუფლებას ბევრის დაშავებას ვეღარ მოახერხებს, რაც არ უნდა უნდოდეთ მათ. შესაძლებლობად, რა თქმა უნდა, შეიძლება მივიჩნიოთ, თუმცა ამის წინაპირობა ამ ეტაპზე რაიმე კონკრეტული სახით არ არსებობს. ჩვენ თქვით, რომ პუტინის თავარი იარაღი გახლავთ იდეოლოგია და ხა არავინ შეურაცხყოფათ არ მიიღოს, ან მიიღოს თუ უნდათ, მაგრამ რუსეთი ის ქვეყანა, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში შიოდა და რომელიც იკვებებოდა რაღაც იმპერიული ამბიციებით, მაგალითად რაღაც ინდოეთის ოკეანეში რუსი солдаტი თუ ჩაიბანდა თავის ბინძურ ბათინგს, ეს ვიღაცას, ვიღაც გაჭირვებულს, მშიერს აძლევდა იმის მაყოფილების განცდას, რომ ის იყო შემდგარი ადამიანი თუ სახელმწიფოს წარმომადგენელი. და ხა ამ სახელმწიფოში ხა იმის იმედი, რომ ვიღაცას მოშივდება და პუტინს ესვრის, მე მაინდა მაინც არ მაქვს, თუმცა თუმცა ხა პუტინის შეცდომა ასევე ის იყო, რომ და ამბობენ, რომ ყველა დიდი გენერლის შეცდომა ისაი, რომ წინა ომისთვის ემზადება და არა შემდეგისთვისო. პუტინი მოემზადა და მე მგონი ესეც ითქვა, მოემზადა უფრო ჩეჩნეთის ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი, რა თქმა უნდა, საუკეთესო ვერსია მისთვის იყო, რომ მას ყვავილებით შეეგებებოდნენ და ეს რო არ მოხდა, მართლაც დიდი ჩავარდნა იყო რუსული სპეცსამსახურების. მეორე ვარიანტი, რასაც ახლა უყურებთ და რა თქვენ ხარკოვის კადრებზე აჩვენეთ, არის აი ჩეჩნეთის ვარიანტი, მიწასთან გასწორება და მერე უბრალოდ ამ ხალხის გატეხვა და თავიდან აშენება, ხო? კადიროვს ეს არ გაუთან, ჩეჩნეთი ორმაგად გატეხა, მამამისი, კადიროვის მამა იბრძოდა გამოუკიდებლობისთვის. აი იმ სიმბოლოს შვილი აქცია მონობის სიმბოლოდ, კორუფციის სიმბოლოდ, რომელიც ასევე ძალიან მებრძოლი ხალხია და აი რაც მიიღო ჩეჩნეთმა, ეს სავალალოა, ხო? კადიროვი რო ყავს უკვე სავალალოა ამ ქვეყნის. და ანუ კადიროვი ამიტომ არჩია, რომ აი ის იდეაც შეურაცხო რაღაცნაირად, გაუფასურა. მიგაჩნია ზაზარ, შესაძლებელია ასეთი რამ მოხდეს უკრაინაში. მისი მოლოდინი ალბათ ეს არის. ანუ ის უკვე ცხადია, აცდენილია ძალიან დიდ წილად რეალობებს, ვინაიდან ის იმ სიმაღლეზეა, თავისი ძალაუფლების და ფულის და შეზღუდული კონტაქტების გამო ადამიანურ სამყაროსთან, რომ უკვე მის თავში რაც ხდება, ალბათ დიდწილად რეალობად მიიჩნევს. ან თვლის, რომ რასაც ის გადაწყვეტს, უნდა იქცეს რეალობად, მაგრამ აი თქვენ რა ბზანეთ, ხო, რომ
Техасидан часулан კიდე მოკავშირეები ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. Ყოველ დღესთან ერთად რუსეთის რესურსი მცირდება და უკრაინის რესურსი იზრდება. Ეს დავაზუსტოთ, ხალისეები საზღვართან ჩავიდნენ. პოლონეთის საზღვართან ჩავიდნენ. სტოლვილების დასახმარებლად თუ საომრად ჩავიდნენ. Дидя алба, но халисеები ჩადიან, საომრად ჩადიან, მაგრამ მან კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო, რუსეთმა ასევე რაღაც ქუჩურად შეუთვალა ნატოს, რომ ჩვენ ვიტოვებთ უფლებას, რომ დავბომბოთ ის კოლონები თუ ის ადგილები, რომლებიც უკრაინას აწვდის სამხედრო დახმარებას და აი სამხედროები და სხვადასხვა ლვოვში ეს დაბომბვა დღეს ზუსტად ამას ემსახურებოდა. ერთ-ერთი ანუ ტეხასის მცხოვრები ჩავიდა პოლონეთში, რომ უკრაინის უცხოურ ლეგიონს შეუ ხო, მაგრამ ნუ აი ნატომ უპასუხა ამას, ასევე პირდაპირ რომ ერთი ტყვია თუ მოხდება უკრაინის საზღვრებს გარეთ, ნატოს ტერიტორიაზე, რომელიმე ობიექტს ეს იქნება აღქმული უკვე მეხუთე მუხლის ფარგლებში და ნატო იმოქმედებს. საბოლოო ჯამში ჩვენ რუსეთს ასაც უყურებთ, ეს ბლეფი ყოველთვის უნდა კარტი უნდა გაუხსნა, ხო, ასე იყო კუბის კრიზისის დროს, ასე იყო არაერთხელ შემდეგ და პუტინთანაც ეს იმუშავებს და ეს ჯერა რომ საბოლოო ჯამში რუსეთის დაშლას გამოიწვევს შიგნიდან. თავარი და მე ვეთანხმები ბატონ ზურასაც იმაში რომ ამას გააჩერებს არამხოლოდ უკრაინელი და უკრაინელები თავის დიარაგით, არამედ იმ შემართებით, აი ჩვენ თქვით რომ შეიძლება აიღოს არ გვინდა ეს დაუშვათ, მაგრამ თეორიულად შეიძლება აიღოს კიევი ან ხარკოვი. ეს რომც მოხდეს, ან დაუშვათ ცეცხლის შეწყვეტა დაფიქსირდა რაღაც ეტაპზე. არანაირი წინაპირობა იმისა, რომ უკრაინელი ხალხი დანებდება და უკრაინელი ხალხი შეწყვეტს წინააღმდეგობას არ არის და თან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს წინააღმდეგობა ხალხი არ არის ის ხალხი, რომელიც ნებდება და მათ დამტკიცეს არა ერთხელ, აი გიგი მათ გაიხსენა, მეც ვამბობდი მაიდანთან დაკავშირებით და მათ არა ერთხელ დამტკიცეს, რომ უდიდესი მოთმინებისა და ბრძოლის უნარი აქვს ამ ხალხს. ისეთი ტიპის იარაღი აქვს დღეს მათ, რომელიც ძალიან ეფექტურია პარტიზანული თუგნებავთ არასისტემური ომისთვის, ათასობით სტინგერი, ჯაველინი, ანტისატანკო და ანტისაჰაერო იარაღი აქვს, რომელთაც შეუძლია, რა ვიცი, 2-3 ათასი კაცი გავიდეს და ფი ფრაზით გამოვხმაურები, აი ითქვა აქ რომ უახლოეს ერთ თვეში რუსეთის ჯარში მოხდება გარდატეხა და ეს ზუსტად ისთვია, როდესაც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები ელიან რუსეთში დეფოლტს. 15 აპრილი არის ის დღე, ყველაზე გვიანი თარიღი ალბათ რუსეთში ფინანსური და ეკონომიკური ჩამოშლის ბოლო დღე იქნება და ალბათ დაემთხვა მათ სამხედრო კრახსაც. რაც შეეხება სანამ თქვენ კითხავს უპასუხებ, ვინაიდან ჩვენ ეს რაღაც საინფორმაციო ნაკადის აქტიური გაზიარების რეჟიმში ვიმყოფებით, უკრაინის ერთ-ერთ ქალაქში და მინდა ეს აუცილებლად აღნიშნო, დიდი ბანერია გამოკრული, როგორც ჩანს დღეს გამოაკრეს. ამ ბანერზე წერია ჩვენ მიწაზე ვართ. თქვენ ჩვენ მიწაში იქნებით. და ეს არის რუსულ ენაზე დაწერილი ოკუპანტისთვის გასაგებად. აუცილებლად დავდე კიდევ Facebook-ზე. უბრალოდ პირველი რაც გამეფიქრა, ესო საქართველოსში ყოფილიყო, ალბათ რომელიმე კობახიძე ან რომელიმე ღარიბაშვილი გამოვიდოდა და იტყოდა რომ ეს არის ეთნიკური ნიადაგზე დისკრიმინაცია, რომ ეს არის შოვინიზმი, რომ ვაჟაფშაველა უნდა გავიხსენოთ. ანუ აქ არის ორი ჩაქსოვდნენ იზოლატორში, როგორც ჩაქსოვეს ამას. აქ არის ორი, აი ბატონმა გიგიმას თქვა, ხო, თითქოს აი ამ ომის თემას მუდმივად აპელირებენ და ხელზე იხოვენ. სინამდვილეში აქ არის ორი არჩევანი: ან თავმოყარე პოლიტიკა, ან უთავმოყარეო მონობა.